კოვიდი უკვე დახურულ დაწესებულებებშიცაა, ვირუსმა ციხეებში შეაღწია. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ გეგუთის კოლონიის შესახებ ცნობა დაადასტურა. ფორმულამ ინფორმაცია მიიღო სხვა საპატიმროების თაობაზეც. ჩვენს ჟურნალისტ ცნობებს პატიმრების ოჯახის წევრები აწვდიან. ესე იგი, რვა ინფიცირებული არისო დღესო. Რომ გითხრა თუ არიან გაყვანილი თუ აქ კურნალობთ. გეგუთის ციხის თანამშრომლები ამ კედლების შიგნით არსებულ მდგომარეობაზე არ საუბრობენ. არადა ფორმულამ გაარკვია, რომ ამ საპატიმროში კოვიდმა შეაღწია. ინფორმაცია ფორმულას მსჯავრდებულების ახლობლებმა მიაწოდეს, რომლებსაც პატიმრებმა მალულად მიანიშნეს, რომ კორონავირუსი პატიმრებს უკვე დაუდასტურდა და 7 მათგანი ციხიდან უკვე გადაიყვანეს. 7 თუ 8 დაუდასტურდა და ამის გულისთვისო. ბავშვებს რამე დაემართოს, ვინ გაგვიხდება, მაგის ატვეჩა. როგორც მცირე საჯელი რა გაქვს დარჩენილი, რომ შეიძლება რომ გამოუშვან. თვითონ გადაყავე სავანთროპოსში ხარ, კურნალობენ, ნახა, კურნალობა რასაცია, კაცად უტარებენ. დარჩენილი აქვს 4 თვე თუ 5 თვე, თუ შეიძლება რამე რომ ან დაწეროს კენ, ანზარ რომ ავანს დავატარ. გეგუთის ციხე ნახევრად ღია დაწესებულებაა, სადაც პატიმრებს ეზოში გადაადგილების საშუალება ჰქონდათ. შესაბამისად, ოჯახის წევრები ვარაუდობენ, რომ კორონავირუსი გაცილებით მეტ მსჯავრდებულს აქვს. მით უმეტეს იმ ფონზე, რომ 2 საკანი ჩაიკეტა. თითოში კი სულ მცირე 6 ადამიანი ცხოვრობს. ამბობენ, რომ ინფორმაცია ციხის ადმინისტრაციას საგულდაგულოდ მალავს და საუბარს ამ თემაზე პატიმრებსაც უგრძალავს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი მათ დასჯით ემუქრება. ძალიან ბევრს დაუდასტურდაო, გუშინ მასიურად ყველას ჩაუტარდა ტესტირება. მაგრამ 24-25 კაცი მაინც ალბათ. რო ჩავეძიე და რო ვკითხე, მეგრევე სხვა თემაზე გადავიდნენ, არ მელაპარაკო ამაზეო. მას შემდეგ, რაც დამალული კოვიდ სტატისტიკით ფორმულა დაინტერესდა და ინფორმაცია გაასაჯაროვა, ოფიციალური განმარტებების გაკეთება ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს მოუწია. თამარ გაბუნიამ აღიარა, რომ კორონავირუსი გეგუთის ციხეში 8 მსჯავრდებულს აქვს. ნაწილი უსიმპტომო პაციენტია და ვირუსი მათ რამდენიმე განმეორებითი ტესტის ჩატარების შემდეგ დაუდასტურდათ. საკარანტინო სივრციდან გადაყვანილი პირი გაიტესტა რამდენჯერმე, თუმცა 2 ტესტირების შედეგად პასუხი არ დადასტურდა და მხოლოდ მესამე ტესტირების შემდეგ მოხდა დიაგნოზის დადასტურება და ის მის თანამესაკნეებთან ერთად უსიმპტომო არის ყველა გადაყვანილი იქნა სამოქალაქო სექტორის შესაბამის სივრცეში. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე გვარწმუნებს, რომ სხვა საპატიმროებში ვითარება მშვიდია და ვირუს არ შეუღწევია. თუმცა ამ განცხადების შემდეგ ფორმულას სხვა მსჯავრდებულების ოჯახის წევრები დაუკავშირდნენ და გვაცნობეს, რომ კორონავირუსისთვის დამახასიათებელი სიმპტომები აქვთ მსჯავრდებულებს გლდანის მერვე დაწესებულებაში, ქსნის მე-15 ციხეში, ქუთაისის მეორე ციხეში და ეგრეთ წოდებული მატროსოვის საპატიმროშიც. ძალიან ცუდა თუ არ უსუნთქვა მიჭირსო, შეიძლება ისევ სავანტყოფოში გადამიყვანონო. მე-15-შიც არისო, მე-10-შიც არის ქსანში, მაგრამ ყველა უარყოფს. რო თქვან ტელეფონში კიდე ჟიან. 2 კვირის გადაყვანილი. ხო, კოვიდის შეხვდა და რა, როგორი ხო არ ვიცი, ხა საიტან, იმიტომ რომ 2 კვირის შესული იყო. სავარაუდოდ სავანტყოფოში იყო და ანუ კონტაქტები არაფერი არ ვიცი. პატიმრების ახლობლები და უფლებადამცველები პასუხისმგებლობას ციხეებში ეპიტაფეთკებაზე ქართული ოცნების ხელისუფლებას აკისრებენ და ამბობენ, რომ მართლმა გუნდმა ამნისტიის აქტის მიღებისას არც გაეროს და არც ევროკავშირის რეკომენდაციები გაითვალისწინა, რომელიც პანდემიის დროს ციხეების განტვირთვას ეხებოდა. უნდა ყოფილიყო საშუალება ციხეებში მსჯავრდებულთა გადანაწილების. ავადმყოფი მსჯავრდებულები, ცალკე ინფიცირებულები, ცალკე დღეის მდგომარეობით გადაჭედილია ციხეები და ამის საშუალება პენიტენციურ სამსახურს არ აქვს არანაირად. მეორე გამოსავალი, რაც შესთავაზა ევროპამ, ეს იყო ვადაზე ადრე გათავისუფლება მსჯავრდებულების ქრონიკულად მოავადეების იმათი, ვისაც მცირე სასჯელი ჰქონდა დარჩენილი. პატიმრების ოჯახის წევრები ახალ ამნისტიას ითხოვენ. მძიმე მდგომარეობას კი ამძიმებს ისიც, რომ ციხეებში მედპერსონალის დეფიციტია. ამაზეა ლაპარაკი სახალხო დამცველის ანგარიშიც. ექიმების დიდი ნაწილი მძიმე ლოკდაუნის დროს თეატრულუკიანმა სამსახურიდან გაათავისუფლა და ვაკანტური ადგილების შევსება ამ დრომდე ვერ ხერხდება.